ამერიკის 15 შტატში ეროვნული გვარდიის 5000 ჯარისკაცია მობილიზებული მიზეზი მასობრივი საპროტესტო აქციებია, რომელიც 46 წლის აფროამერიკელის ჯორჯ ფლოიდის მკვლელობას მოხვა. ამ დრომდე გამოძიების ფარგლებში უფლებამოსილება შეუჩერდა პოლიციის 4 ოფიცერს, რომელთაგან ერთ-ერთი 29 მაისს დააკავეს და მესამე ხარისხის მკვლელობისათვის ბრალიც კი წაუღენეს. მიუხედავად ამისა, ვითარება ჯერჯერობით ისე რთულია, საზოგადოება უფრო მკაცრ ზომებს მოითხოვს. უფრო კონკრეტულად, რა ხდება შტატებში ეპიდემიის შედეგები და აქციები ამერიკის ხმის წარმომადგენელი მაია ქვარცხავა შემოგვიერთდება ბოლო დეტალებით პირდაპირ ეთერში. მაია, რა ხდება ამ წუთებისათვის? შეიცვალა თუ არა სიტუაცია? როგორი იყო აქციები შაბათ კვირას ويكენდებზე და რას ელით ამ დროისათვის? რა ვითარება ამ წუთებისათვის ამერიკის შეერთებულ შტატებში? ირაკლი, სიტუაცია ჯერჯერობით ისევ რთულია. უქმეებზე მთელი ამერიკა დაახლოებით 40 ქალაქი მოიცვა საპროტესტო აქციებმა. მე7 დღეა ამერიკის შეერთებულ შტატებში ამ ფაქტთან დაკავშირებით საპროტესტო აქციები იმართება და ის, რაც ძალადობის წინააღმდეგ მოთხოვნით დაიწყო, ეს აქციები რიგ შემთხვევებში თავად იქცა ძალადობის წყარო. თქვენ იცით, რომ მოხდა ვანდალიზმის ფაქტები, ხანძრები გააჩინეს, გაძარცვეს მაღაზიები. განსაკუთრებით რთული ვითარება იყო უქმეებზე მინესოტის შტატში, თვითონ იმ ადგილზე, მინეაპოლისში და მის მიმდებარე ქალაქში სენტ-პოლში, სადაც 170-მდე მაღაზია გაძარცვეს. დაიხურა ტარგეტის მთელი ქსელები შტატში, ასევე შტატის გარეთაც. ურთულესი სიტუაციაა ჯერჯერობით, მაგრამ მინდა ქართველ მაყურებელმა ისიც იცოდეს, რომ პოლიციის ძალადობის წინააღმდეგ მოთხოვნებს მთელ რიგ ქალაქებში შეუერთდნენ თავად პოლიციელებიც და 10-მდე ფაქტი დავითვალე დაახლოებით სხვადასხვა შტატებში, სხვადასხვა ქალაქებში, როდესაც პოლიციელებს თავად ეჭირათ ტრანსპარანტები, ძირს ძალადობა პოლიციაში, ძირს სისტემური ძალადობა. ამერიკაში აი ეს ფაქტებიც მოხდა. დაუჩოქეს მუხლი, მოიყარეს კიდეც ჯორჯ ფლოიდის მისი ოჯახისადმი პოლიციელებმა. ასე რომ ვერ ვიტყვი, რომ ეს რაღაც პოლიციას და დემონსტრაციის მონაწილეებს შორის არის დაპირისპირება. უბრალოდ რა თქმა უნდა, ამ სიტუაციით ბევრმა ისარგებლა და იყო კრიმინალური, რა თქმა უნდა. მაგრამ აქციები მაინც გრძელდება და შენც ამბობდა, ფაქტებიც გვიდასტურებს, რომ აქ გრძელდება ისევ ყველაფერი, მიუხედავად იმისა, რომ 4 პოლიციელს უფლებამოსილება შეუჩერდა ერთის წინააღმდეგ მესამე ხარისხის მკვლელობის ბრალდებაა წამოყენებული. რას ითხოვს საზოგადოება, რატომ არ ელოდება უკვე სამართალდამცველი სისტემებისა და სასამართლო სისტემის ამოქმედებას და შედეგებს? იცი რა, თვითონ დემონსტრაციის მონაწილეები და ასევე ჯორჯ ფლოიდის ოჯახი, რომელიც არ ჩანდა 4-5 დღის მანძილზე და მხოლოდ ახლა მისცა ინტერვიუ ტელეკომპანია CNN-ს, ისინი ითხოვენ 4-ვე პოლიციელის დაკავებას და 4-ვესთვის ბრალის წაყენებას, ვინც იმ მომენტში იქ იყო. და თვითონ მინეაპოლისის პოლიციის შეფმაც თქვა, რომ ზოგჯერ დუმილის ნიშანი და არაფრის თქმაც დანაშაულია, მათ შეეძლოთ ამ პოლიციელებს მიეთითებინათ, ეთქვათ, რომ მას არ გაეკეთებინა ესე, ან შეეწყვით, ან რაიმე მათ უნდა ემოქმედათ, თუმცა ის არ არის გამომძიებელი, ის არ წყვეტს. ასე რომ მთავარი მოთხოვნა, კიდევ ერთხელ ვიტყვი, არის 4-ვე პოლიციელის დაკავება, ასევე სისტემური რასიზმის აღმოფხვრა სამართალდამცავი ორგანოების მხრიდან. არეულობასთან დაკავშირებით, როგორია ხელისუფლების პოზიცია? რამე საკანონმდებლო აქტი ხო არ მზადდება? რა ვითარება ამ დროისათვის, რა გადაწყვეტილებისათვის ემზადება ხელისუფლება? ვაშინგტონში ურთულესი სიტუაცია იყო თეთრ სახლთან. 1000-მდე ადამიანი იყო შეკრებილი და იქაც გვარდიის ჩარევა გახდა საჭირო, რომ იქაურობა გაესუფთავებინათ. საკანონმდებლო აქტი მზადდება. ჯერჯერობით ერთი, რაც მე ვიცი, კონსერვატორი ჯასტინ ამაში, კონგრესმენი, ამზადებს საკანონმდებლო აქტს, რომელიც მოუხსნის პოლიციას ერთგვარ იმუნიტეტს, რომელიც მას აქვს საკანონმდებლო აქტით დამკვიდრებული, როდესაც პოლიციის ქმედებას არასაჩივრებენ სამოქალაქო ინსტანციებში. და საუბარია იმაზე, რომ შეიძლება მისი აქტი დამტკიცების შემთხვევაში გავიდეს კონგრესში. ნახოთ, ეს ჯერ ძალიან ინიცირების ეტაპზეა, რა მოხდება.
ასე რომ განსაკანონმდებლო მხრიდან მხოლოდ ეს არის ჯერჯერობით ცნობილი. საინტერესოა COVID-19 ეპიდემია, პანდემია მსოფლიოში, რას ამბობენ სპეციალისტები აი მასობრივ თავშეყრებზე, რომელიც მიმდინარეობს ამწუთებისთვისაც მთლიანად შტატების მასშტაბით, იმოქმედებს თუ არა ეს ინფიცირების მაჩვენებლებზე, რას ამბობენ ჯანდაცვის სპეციალისტები, ეპიდემიოლოგები? სამწუხაროდ შეშფოთება იზრდება ამ მხრივ და ჯანდაცვის სპეციალისტები ამბობენ, რომ მოელიან ამ ციფრების ზრდას და ის პლატო, რომელსაც როგორც იქნა ბოლო სამი კვირის მანძილზე ზლივს მიაღწია ამერიკის შეერთებული შტატების ინფიცირების და სიკვდილიანობის მაჩვენებლებმა, შეიძლება ისევ გაიზარდოს, ისევ ახალი ტალღა წამოვიდეს, იმიტომ რომ თქვენც ნახავთ ამ კადრებში, ყველა არატარებს ნიღაბს, წარმოუდგენელია სოციალური დისტანციების დაცვა ესეთ მასობრივ მასობრივი გამოსვლების დროს, ასე რომ ჯერჯერობით პროგნოზი ისეთია, რომ COVID-19-ის მონაცემები გაიზრდება, თუმცა არავინ იცის, ნახოთ. ძალიან დიდი მადლობა ამ უმწურავი ინფორმაციისათვის. ამერიკის ხმის წარმომადგენელი მაია გვარცხავა საუბრობდა მაესტროს პირდაპირ ეთერში.